ხო, მე არ მახსოვს. იძახიან რომ ყოფილა, მაგრამ მე არ მახსოვს. აი, ადრე ალბათ ერთი დაახლოებით 30-40 წლის უკან. შეიძლება ცოტა მეტიც. ამბობენ იყო, მაგრამ მე არ მახსოვს. არ მახსოვს. არ. ბავშვობიდან მაქვს მოგონებები. მაგრამ გახსოვთ? უნდა უნდა შეიძლება თბილისში, შეიძლება მოსკოვში, შეიძლება ლენინგრადში. არ ვიცი ზუსტად რა. ხოლმე 30 წლის წინ. ჟირაფი? დი, ზოოპარკში. არ მახსენდა. არ გინახავთ? კაი. მე მგონი არ წფერნა. დიდი ხანი არ ყოფილა, მაგრამ როცა ყოფილა არ. აა, არ მახსენდება მართლა. ჟირაფი არ. არ. არ მახსოვს. არ გახსენდა. ადრე კი? გინახავთ? გასულ საუკუნეში.